ביסורות, אלא כשג'אמפלו בא, שם גובר. סחר דחל עוד קצת קדימה, תוציא לסחר. ტრადიციულად უმწეოთა სასადილოში მომზადებოდნენ ხოლმე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელები ულოცავდნენ გადასცემდნენ საჩუქრებს და გულთვილი შეხვედრა იმართებოდა მაგრამ ეხლა ჩვენ მოვიფიქრეთ ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ამათი ყოფა და ცხოვრება რაღაცით გაგვეხალისებია და მოვიწვიეთ პატარები რომლებიც თავიანთი ნომრებით სასიამოვნო სანახაობა გაუმართეს ჩვენს შეჭირვებულებს. მომავალ წლებში კიდევ უფრო დავხვეწავთ ამ მომსახურებას სერვის და ვეცდებით, რომ მათთვის ეს გაუსაძლისი ყოფა რამენაირად შევამსუბუქოთ და გავამხიაროთ. ულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს, უსურვებ ჯანმრთელობას ყველა წელთა სიმრავლეს, სიხარულს, თავიანთ ოჯახებში ბარაქას, დოვლაც და ყოველგვარ სიკეთეს. დარწმუნებული ვარ, მომავალი წელი ბევრად უკეთესი იქნება ბენეფიციარებისათვის, რადგან ჩვენი მუნიციპალიტეტი ზრუნავს, რომ უკეთესი პირობები შეუქმნათ და უფრო ერთობლივად, უფრო მეტი, წარმატებული და ნაყოფიერი იყოს მომავალი წელი. სიხარულის, დოვლათის, სხვავის, ბარაქის მომტანი ყოფილიყო და ეს არის მრავალ. უღრმესი მადლობა პატივისცემისთვის, გაიხარეთ სულელა. დღეს მიულოცეთ მეხუცებს დამდეგი ახალი წელი, გაულამაზეთ დღე და დავკარ გიტარაზე ვიმღერე. ბევრი ასეთი კონცერტი უნდა ჩატარდეს და გაუხალისოთ და გაულამაზოთ სიბერე მეხუცებს.